მოგესალმებით, ეთერში გადაცემა საზოგადოებრივი პოლიტიკური ასპექტები. მე მისი წამყვანი ლიკა თორცლაძე ვარ. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იქნება ბავშვთა ფსიქოლოგი ქალბატონი ირინა ნიკოლაიშვილი. მოგესალმებით. გამარჯობა. გიხდით ჩვენთან მობრძანებისათვის. ჩვენი სასაუბრო თემა ძალიან აქტუალურია. მე დარწმუნებული ვარ, მაყურებელთა უმრავლესობა ძალიან დაინტერესდება, ვინაიდან ეს ეხება ბავშვებს და ბავშვების ურთიერთობას თანამედროვე ტექნოლოგიებთან. დღეს ჩვენ ვერ გავექცევით იმას, რომ ბავშვებს საკმაოდ ადრეული აკიდან აქვთ წვდომა ისეთ ელექტრონულ მოწყობილობებთან, როგორც არის ტელეფონი, კომპიუტერი. ეს რა თქმა უნდა სასარგებლოც არის გარკვეული დოზით, თუმცა მე მაინტერესებს მაინც რა ცუდ გავლენას ახდენს მათ განვითარებაზე და მათ ჯანმრთელობაზე სამომავლოდ ეს ყველაფერი. გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. მინდა აღვნიშნო, რომ არაერთ გზის მქონია, ასე ვთქვათ, კონკრეტულად ამ საკითხებზე სასაუბროდ ყოფილი ვარ მიწვეული შეხება ტელესტუდიებთან და მიხარია, რომ ეს ისევ აქტუალური რჩება და ამავდროულად, ასე ვთქვათ, მწყინს კიდევაც ის ამბავი, რომ მიუხედავად ამ ძალისხმევისა, რომელსაც ჟურნალისტები არიშურებთ, აშუქებთ, ჩვენ ფსიქოლოგები ჩვენი მხრიდან და სხვადასხვა ინსტანციები გვეხმარება ამის ყველაფრის დაძლევაში, მიუხედავად ამისა, მაინც აქტუალური რჩება, იმიტომ რომ გინდა არ გინდა ეს ტექნოლოგიების საუკუნეა მეტნაკლებად დაღლილ მშობელს, დაკავებულ უფროს ოჯახში ურჩევნია ჩაანაცვლოს ბავშვის ყურადღება, მშვიდი გარემო შეუქმნას, ჩაორთოს ტელევიზორი, მისცეს iPad-ი, ათამაშოს ტელეფონით და ეს გარკვეულ მათ სიმშვიდეს ინარჩუნებს და აქედან გამომდინარე ორივე მხარე კმაყოფილია ამ ურთიერთობებით. თუმცა არ შემიძლია რომ არ აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა, ყოველი ჩვენი ამ ძალისხმევის შემდეგ უამრავი წერილი, უამრავი შეტყობინება, უამრავი კომენტარი მოგდის და ძდევს ამ საკითხს, რომ აი, არის თურმე გარკვეული მოსაზრება, რომ ვინც ხმარობს ტელეფონს აქტიურად, ჩართულია ინტერნეტსივრცეში, თამაშობს, ჩვეულებრივად ვითარდება და არიან ბავშვები, რომელსაც თითქმის დროის მცირე მონაკვეთიც კი ზემოქმედებს მასზე და ცუდ უარყოფის შთაბეჭდილებებით რჩება და უძილობა აქვს და სიზმრები მატულობს და შიშები და ასე შემდეგ. ამიტომ აქ აზრი ცალსახად ერთმნიშვნელობაც უნდა აღვნიშნოთ, რომ ის, რაც რომელიმე პიროვნებისთვის ან რომელი კონკრეტული ბავშვისთვის არის ნორმა, არ ნიშნავს ნორმას ყველასთვის და არ შეიძლება ეს მინდა აუცილებლად დავძინო, რომ არ იყოს პოლემიკის თემა და საგანი ის ამბავი, რომ ვიღაცისთვის ეს ნორმაა და ვიღაც, იმიტომ ჩვენ ინდივიდები ვართ, ფსიქოლოგია არის პიროვნებაზე ორიენტირებული მეცნიერება, თითოეული ბავშვის ფსიქიკა არის სხვადასხვა უნარის და თვისებების და შემწე, ამას გაუმკლავდეს ყველაფერს, ამიტომ ფსიქოლოგიაში, როგორც ესეთი კანონებით არასდროს არ ხელმძღვანელობთ, იქ არის რაღაცა ვარაუდების დონეზე გამოთვლები, განსაზღვრებები, დაკვირვებების შედეგად, ექსპერიმენტების შედეგად, ამდენად იგულისხმება, რომ ბავშვების უმრავლესობა, რომლებსაც ეს პრობლემა დაესახება, ვეყრნობით ამ გამოცდილებას და ვიძახით, რომ მოარიდონ, ნაკლებად დატვირთონ, რადგან ეს ის პერიოდია განვითარების, ბავშვობა, როდესაც ვითარდება წარმოსახვა, როდესაც ვითარდება აზროვნება, როდესაც ვითარდება მეტყველება. რაც ცოცხალი ორგანო, ცოცხალი ბუნებისგან, სოციუმიდან უნდა აიღონ. გასაგებია, რომ ის მათთვის უფრო წვდომადია ფერადი სიმცმა, ეკრანი, ხმოვანი შეტყობინებები, რომელიც იქ ცხოველი როგორ შვება, ხმას გამოცემს, წვიმის ხმა როგორ ისმის. ეს გაცილებით მისაღებია მათთვის, ის მეტ ინფორმაციას იძლევა, ვიზუალურად მეტ სიამოვნებას აინჭებთ. მაგრამ თუ ამის ადაპტირება არ მოხდა შემდგომ სოციუმში და რადგან ჩვენ დაუშვათ ბავშვმა იცის ზაღლი როგორ შვება მულტფილმში და ყოველდღე უყურებს ერთი და იგივე მულტფილმს სადაც ზაღლი ყეფავს და ქუჩაში რო გამოდის და მშობელთან ერთად შეირნობს ან თუნდაც მეზობელს ზაღლი ყავს და რო დაინახავს ზაღს და უნებლიე შეშფოთება და შიში ეუფლება, თუ მას ის არ აღვაქმევიეთ, ანუ არ მივეხმარეთ იმის გადმოტანაში იმ ინფორმაციის, რომ ეს ის ზაღლი რომელსაც ის მულტფილმში უყურებდა, ისეთივე კეთილია, ისეთივე საყვარელი, როგორც იქ ეფერებოდა, ეთამაშება ვიღაც ბიჭუნას მულტფილმის გვერდი, ისევე უნდა მასაც დავაძლევიოთ და შემდგომ ანალოგიური ქმედება გადააქვს უკვე სახში, როცა
თავის სათამაშო ძახსაც მაშინა იწევს იმის გახმოვანებას. ანუ ფუნქციურად მხოლოდ ვიზუალურად მიცემული ინფორმაცია, რომელიც ტელევიზორით ეძლევა, მხოლოდ სოციუმში დანახული, ან მხოლოდ სათამაშოთი წვდომა, როდესაც აქ ეს უნდა მოხდეს საოცრად გაიგივება ერთმანეთთან, უნდა გამთლიანება მოხდეს. მაშინ ხდება მათი აზროვნება უფრო მეტად ორიენტირებული წარმოსახვაზე, ფანტაზიაზე, უფრო ერუდიციაზე და ასე შემდეგ. და არ არის ვიწროთ და უშოთ ორიენ ფოკუსირებული, რომ ეს ძაღლი სათამაშოა, სადღაც უნდა ახტეს, რაღაც მოიპოვოს და აფეთქდება ბოლოს. აი, მოკლექმედებაზე. უფრო ფართო უნდა იყოს მათი წარმოსახვა. დიახ, და თუ შეგიძლიათ, რომ დააკონკრეტოთ, რა საკამდე უნდა მოარიდონ მშობლებმა შვილები, აი ესე. აი, დღევანდელი მონაცემებით, აი ნუ როგორც ჩვენ ფსიქოლოგები, ისე მშობლები ჩართულები არიან ამ სოციალურ კვლევებში, ინტერნეტ სივრცეში რა ინფორმაციებიც იდება. კატეგორიულად ორ წლამდე კატეგორიულად იგრძალება უკვე დღესდღეობით. აქამდე აქ არის ლაპარაკი მულტფილმზე და მცირე მხატრულ რაღაცა გახმოვანებულ სიუჟეტზე ლაპარაკი. აქ არის იმ ხანგრძლივ 9:00 40 წუთ 1 საათიან უკონტაქტო, აი არანაირ კონტაქტზე რო არ გამოდის, აი უფრო გასაგებად რო თქვა, მიშტერებულ ყურებაზე, აი გარშემოსულ რო დაინგრეს და დაიწოს ყველაფერი და ეს რეაქცია რო არა აქვს, აი ესეთი მოჯადოებული გათიშული, აი ეს კატეგორიულად, როცა ატყობ რო ტენდენცია მიდის აქითკენ, რომ აბსოლუტურად ჩართულია, იმიტომ რომ ეს ისედაც ესე ხდება, ბავშვი ჩართულია იმ რაღაც თავის მიკროსამყაროში. აქეთ ხშირად საყვედურობი მშობლები, რაც არ უნდა მოხდეს, დაუძახო, წინ დაუდგეს, გაშტერებული უყურებს, ეს დიდი ემოციაა, როგორც უნდა გაიცან მშობლებმა და ეს ნორმები, რომ რა უნდა მოიმოქმედონ, როდესაც ბავშვი ასე იქცევა, იმიტომ რომ ძალიან არაკომუნიკაბელურები ხდება, ვეღარ ახერხებენ ამ ვირტუალური სამყაროდან გამოსვლას, უნდა აუკრძალონ თუ ეს გამოიწოს უარეს. რა მინდა აღნიშნო, სანამ ტელევიზორის ყურებამდე, სანამ აიპედთან ურთიერთობამდე, სანამ ფეისბუქში ჯდომამდე და სანამ დაუშვათ მესენჯერში და შეტყობინებების გზავნა გამოგზავნის ასაკი მოვა აქამდე მივა საქმე. მოდი თქვათ, რომ ბავშვები აბსოლუტურად სტერილურები იბადებიან ამ ქვეყანას. ისინი ყველა ამ ჩვევას, ყველაფერს გარდა სოციუმში თავიანთი დაკვირვებისა სწავლობენ პირველი მათი მშობლებისგან. მოდით გულწრფელები ვიყოთ, ხშირად მეც დამიჭერია ჩემი თავი, რომ დაუშვათ რაღაც ინტერესის გამო, თუნდაც დღის ბოლოს, თუნდაც რაღაც გამოგზავნილს საპასუხოდ, ვზივართ ერთ სივრცეში და ოჯახის სხვადასხვა წევრი ყველა თითქოს ერთ სივრცეში ვართ დაკავებული ჩვენი საქმიანობით, უფროსები. ჩვენ საბედნიეროდ ვაკონტროლებთ ამ მდგომარეობას, იმიტომ რომ აი ბავშვს ამის დროის განცდა, ამის კონტროლი არაფრით არ შეუძლია და ხანდახან აი მე ჩემ თავს უსვამ კითხვას, რომ აი გავიდა 9:00 საათი, თავისუფლება მივეცი, მეგობარს რაღაცა მივწერო, რაღაცა შევიტყო, რაღაც ინფორმაციას უყურო, სადღაც რაღაცა მოვიციო და ვატყობ, რომ იმას მეტი დრო დავკარგე, ვიდრე ამისთვის განსაზღვრული მქონდა. სულ ვიძიებ ჩემ თავში, როგორ უნდა შეძლოს ბავშვმა ამის კონტროლი. აი ამისთვის ზუსტად იქ მივდივარ და იმის თქმა მინდა, რომ თუ ეს ჩვევა და ეს უნარი, ანუ თამაში იქნება ეს, ესოში წასვლა იქნება, საღებავებით აქტივობა, ხატვა, მოტორული განვითარებისთვის ველოსიპედზე გადაობა, ფილმის ყურება, თუ ის საქმიანობები, ესე იმიტომ უწრულმანდები, რომ ყველა ასაკს მოვიცავ, მანეში ჯდომასაც გულისხმობ და ჭოჭინით სერბილს ოთახში, ყველაფერს ყოველთვის რაღაცა დასაწყისი და დასასრული აუცილებლად სჭირდება. და საერთოდ ადამიანი ესეა, რომ ნებისმიერ ქმედებას, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, რაღაცას ემსახურება. უმართავად და უმიზნოდ არაფრის კეთება, ასე ვთქვათ, არ გვიწევს, ხო? მეტნაკლებად ამ ჩვევას ვწავლობთ და შევეცადოთ, რომ 12, 13, 7 წლის ასაკში კი არ მოვიკითხოთ, რომ რატოა ესე განუსაზღვრელი რაოდენობით ერთ საქმიანობას რო აკეთებს. მივაჩვიოთ ბავშვები თავიდან აპრიორი იმას, რომ აი ჭამის მე ამის თამაშის დროა,
ეხლა ალაგების დროა. ეხლა დაძინების დროს, ზღაპრის წაკითხვის დროა, სიტყვაზე ეზოში ჩასვლის დროს. რა თქმა უნდა, ეს გაწერილი ქმედებები გარკვეულ კვალს ტოვებს, მაგრამ როდესაც შენ ამ დასწავლილ ქმედებებს რაღაც ჩარჩოში აქცევ ბავშვს, ის მოსაბეზრებელი ხდება. მაგრამ თუ ამის გავრცობადობის საშუალებას, მისი ფანტაზიის გამოვლინების საშუალებას მისცემ და მან რო იცის, რომ ქვიშაში თამაშის ამინდი არ არის დღეს წვიმს და ის სახში იწყებს ხალიჩაზე ამის მოწყობას და თამაშს, ეს უკვე მშობლისთვის ნიშანდობლივი უნდა იყოს იმის ამბავი, რომ რაც მან ჩადო, რა დატორთვაც მისცა მასთან ეზოში თამაშს, ბავშვმა შეძლო ადაპტირება ამინთან, აგრძალვასთან, რომ დღეს ვერ წავალთ, მოიგონა, თვითონ გაირთო თავი მეგობრების მაგივრად თოჯინები, მანქანები ისჩართო. ანუ მისი წარმოსახვის ნაყოფი იყო, მისი აზროვნების შედეგად მივიღეთ ის თამაში. და არა დაუშვათ ქმედება, რომ მარტო ეზოში იცის სათამაშოებით თამაში იმ კონკრეტულ ორ ბავშვთან ერთად. ანუ ამით კიდევ იმის თქმა მინდა, რომ ყველა ქმედებას, რომელსაც ჩვენ მეტნაკლებად განვითარებისთვის, წინ მათი წინ წასვლისთვის, მათი აზროვნებისთვის ვდებთ ბავში, ვეცადოთ, რომ ეს ინფორმაცია მოვიკითხოთ კიდევაც. რაც შეეხება ვიდეო თამაშებს, ამაზეც მინდა გკითხოთ. არსებობს ისეთი ვიდეო თამაშები, რომლებიც ბავშვის ლოგიკური აზროვნების განვითარებას უწყობს ხელს. თუმცა, რასაც გვაქვს საქმე აგრესიის შემცველ ვიდეო თამაშებთან, რამდენად არის ალბათობა იმისა, რომ ბავშვმა რეალურ ცხოვრებაში გაიმეროს ეს ყველაფერი? ასევე ფილმებიც არის ძალადობის ამსახველი. რამდენად აზიანებს ეს მათ ფსიქიკას და როგორ აისახება მათ ცხოვრებაზე? Ну შევჯერდეთ, მოდით იმაზე, რომ ყველაფერი გადაჭარბებული წყლისმაც კი ადამიანს ზიანს აყენებს, ელემენტალური და ჭარბი ჟანგბადი. აქედან გამომდინარე, ის რაც ფსიქიკაზე იმოქმედებს, რა თქმა უნდა, გართობაც, ყურებაც, თამაშიც და დაუშვათ მეცადინეობაც, განსაზღვრული რაოდენობით და წიგნების კითხვაც და დატვირთვა, ეს ყველაფერი რაღაცა ერთ წესში უნდა მოვაქციოთ, რაღაცა ნორმა უნდა არსებობდეს შინაგან. აი ეს, როგორც იტყვიან, ოქროს შუალედი უნდა დავიცვათ. რა თქმა უნდა, ამ ბრძოლებს, თამაშებში რომლებიც არის, ბოროტი გმირების განადგურებას, უარყოფითი გმირების მოძებნას, მათი აღმოფხვრას თამაშიდან, ამაში ფინანსურ სარგებლის პოვას, რომ აჯილდოებენ იქ რაღაც ქულები, ფინანსები უგროვდებათ და შემდგომ იარაღს ყიდულობენ და რაღაც უამრავი თამაშებია, ხო? ეს გარკვეულ წარმატების განცდასთან არის დაკავშირებული. ეს რამდენადაც უარყოფითი მხარე აქვს, რომ ამას ბავშვი ახორციელებს, იმდენად ის პატარა სამყაროა მისი, რომ სადაც ის თავს იჩენს, სადაც ის წარმატებულია. აი ამ ოქროს შუალედზე როცა ვსაუბრობ, ზუსტად იმის მინიშნება მინდა მშობლებისთვის, როდესაც ის არის ჩართული რაღაც საქმიანობაში, ძალიან მნიშვნელოვანია შობელი იყოს ახლოს, რა სიამოვნებას პოულობს, აუხსნას ესაუ. არა, აკონტროლოს ცოტა უხეშინა თქვა მე, აი ხშირად ესე ხდება, რომ იყვები ამშობ, შევედი და გამოურთე, შნურები წავიღეთ, დენი სქსელიდან გამოვა ერთეთ, ჩაუხსენით ინტერნეტი, გამოურთეთ, ესე რომ არ ეს გარკვეულ ინტერესს უფრო მეტად აღვივებს. ის მოტივირებულია იმაზე, რომ სადმე გაძრეს, სადმე მეგობართან თავშესაპარი პოვოს, დაგსაჯოს შენ ამ ქმედებისთვის, ან არ ისწავლოს, ან არ შეჭამოს, რაც ასაკის და მიხედვით, რაც მის ფანტაზიის შედეგად. აქედან ამას ჯობია იყო იმ წუთას მასთან ერთად, როცა კი გააქვს ამის საშუალება. თუ არა და დღის ბოლოს მაინც მოიკითხო და რა ქენი, რა საქმიანობდი, გაუმკლავდი იმ გმირს, რომ და ეხლა ხომ მეცადინეობის დროა, ხო არ გეშლება ხელი ამ მეცადინეობაში? ანუ ესეთი რაღაც მსჯელობის, მეგობრული მიდგომით, თხოვნით, ანუ მივდივართ იქამდე, რომ ბავშვთან მისასვლელი გზა უნდა კონდეს მშობელს, როცა ხედავ, რომ შენი შვილის ინტერესი, ეს ხო ეს არ დაბადებულა, რომ კომპიუტერის ინტერესი ქონდა ამ ქვეყანაზე მარტო. ესე იგი, მან
ის ინტერესი იქ იმიტომ გაიღვივა, რომ მას მეტი თავისუფალი დრო ჰქონდა. ან შენარგეცალა და არ იყავი დაკავებული მასთან ურთიერთობით. ანუ სადღაც არ არის ის წარმატებული და აქ არის ამ ქმედებაში წარმატებული. როცა შენ უგრძალავ ამ პატარა სიამოვნების და წარმატების წყაროს, ის გაცილებით მეტად აგრესიული ხდება. მაგრამ როცა შენ ზიხარ და იმ გმირის ისტორიას განიხილავ სხვანაირად, მე დაჯდები და ფილმს უყურებ მეორე უარყოფით გმირის განადგურებაზე. აკეთებ განმარტებას სიკეთეს და ბოროტებასთან შედარებით. ისტორიას იშველიებ ისტორიულ გამოცდილებას, კულტურულს, ხელოვნების მაგალითები მოყავს და მე სკოლაში რაღაცას რო სწავლობს იმ ქართულის ნაწარმოების თუ ინგლისური ავტორის რომელიმე გმირის პარალელს ულებ. ის ერთობლიობაში უყალიბებს მას ხედვას სწორის და არასწორის და ცალსახად არ ვეთანხმები იმას, რომ თუ კომპიუტერთან ზის და თამაშობს, აუცილებლად აგრესიული გახდება. მე ძალიან ბევრი ბავშვი მყავს ჩემ გარშემო, რომელმაც თავის თავი მხოლოდ იმ სიჩუმეში და იმ ურთიერთობაში იპოვა. ის იყო კლასში წარუმატებელი, ის იყო სიმღერის ჯგუფში წარუმატებელი, ის იყო სპორტში წარუმატებელი და მან ისეთ წარმატებას მიაღწია. და როგორ ხდება, იცით, ეს არ არის კონკრეტულად ერთი თამაშის და ერთი მოთამაშის ურთიერთობა, დაუშვათ ან კომპიუტერთან ან ტელევიზორთან რო შედი ხარ და თამაშობ. ეს არის სოციალური თამაშები. აქ ძალიან დიდ კომუნიკაცია, დიდ საზღურებს ცდებიან ისინი. აი მე რო შევსწრები ვარ მათ საუბარს და მიყვევიან. მას თუ არ ყავდა კლასში მეგობარი და არ ყავდა უბანში დაუშვათ, ის ეხლა ევროპის, აზიის, ამერიკის სხვადასხვა კონტინენტებს გადაცდა და იმდენი მეგობარი ყავს ვირტუალურად, რა თქმა უნდა. ისინი ჩართულები არიან, მაგრამ იმ მეგობრის რეალურ ცხოვრებაში იმ მეგობრებთან ურთიერთობა გაცილებით მეტ სიამოვნებას ამ უტოვებს, ვიდრე თავის კლასელი. ანუ ინტერესების თანხვედრა აღარ ხდება იქ. რა თქმა უნდა, აქაც მივდივართ იქ, რომ ზომიერება როგორ შეიძლება ვირტუალურ სამყაროში იყო და იყო ნასიამოვნები, მაგრამ საბოლოოდ მაინც ჩვენ ფსიქოლოგები ყოველ შემთხვევაში ასე უდგებით, თავარი ადამიანი რეალისტეს, თავარი ადამიანი მან სიმშვიდე მოიპოვოს, თავარი ადამიანი სწორ განვითარების საფეხურებს გადიოდეს და თუ ის შეივსებს ამ ურთიერთობებს, რისი დეფიციტიც აქ, გაცილებით მეტად ადაპტირდება შემდგომ, ვიდრე გაბოროტებული, აგრესიული, რომ ვერსად თავს ვერ. რა თქმა უნდა, კიდევ მივდივართ იქ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ზომიერების ფარგლებში და აი აქ ისმის კითხვა, რომ როგორ დავიცვათ ეს ზომიერება, რამდენი დოზით. ეს მაინც იმ კითხვის პასუხია, რომ ჩვენ დავიყოთ ჩვენ შვილებთან ახლოს და მარტო თამაშის აკრძალვა რომ მოგვინდება, იქ არ უნდა გავაკეთოთ პირველი ჩართვა და ჩარევა. უნდა მიგვესულებოდეს მათთან დაწყებული ახალშობილობიდან დამთავრებული სტუდენტობამდე, როცა უკვე არჩევანს აკეთებს და უნდა ვიდგეთ მათ გვერდზე ყოველთვის, უნდა განვიცდით იმ სასრეალოზე ჩამოსრეალების პირველ ემოციასაც, იმ წარუმატებელ პირველ უარყოფით შეფასებას სკოლაში, იმ ჯილდოსაც და მის პროფესიულ არჩევანსაც. აი, ყველაფერში უნდა ვიყოთ მეტნაკლებად ჩართულები. ბოლოს მინდა აღნიშნო, რომ ბავშვებისთვის ძალიან სასარგებლოა იმ ხრევ, რომ ენას სწავლობენ ძალიან მარტივად და ძალიან ბევრი ისეთ ინფორმაციას იგებენ ისეთ ასაკში. ჩვენ უკვე ძალიან დიდები ვიყავთ. კი, ძალიან დიდი ლექსიკური ვარაგი აქვს, ძალიან, მაგრამ პრაქტიკა არის. აი, შენ ბავშვი მოუწყვეტოთ, რა თქმა უნდა, ასეთ ტექნოლოგიებს, მათ უნდა კონდეთ წუდომა, თუმცა საბოლოოდ იმედო თანხდებით, რომ ზომიერება ყოველთვის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფაქტში საჭირო არის. რაც მეც მოუწყვეტავთ, ინტერესი მეტი იქნება. ის მხარეც მინდა ორი სიტყვით ისიც აღვნიშნოთ, რომ აი თითქოს და იმათი მშობლები, ვინც მე სავალო შედეგებამდე მივიმა, ისინიც თვლიდნენ, რომ იყვნენ ჩართულები, ისინიც თვლიდნენ, რომ აკონტროლებდნენ ამ სიტუაციას, მაგრამ აღმოჩნდნენ შემდგომ დაუცველები, რას ვაუბნებით ჩვენ მაშინ მათ მშობლებს. მივდივართ იქ, რომ უმეტესი შემთხვევები, რომელიც სავალო შედეგებით მთავრდება, ძალიან სამწუხაროა და მიჭერს ამის თქმა, მაგრამ რეალურად ის
იმ ბავშვების ფსიქოლოგიური მდგომარეობა, როგორც შემდგომში მშღავნდება და ცოტა ღრმად და ღრმად რო ჩავეძიოთ და გავიგოთ, თითქმის ყველას რაღაც შინაგანი პრობლემა ჰქონდა და ისინი პოვებდნენ აი ამაში რაღაც თავისუფლებას. მე ხა რა თქმა უნდა ამას ყველას არ მივასადაგებ, ნუ კონკრეტულ შემთხვევებს გულისხმობ და იმ დაყრდნობით, იმას დაყრდნობით ვაკეთებ, რაც იდება ინტერნეტში და მსოფლიოში სტატიები და რაღაც, რომ მეტნაკლებად ფსიქიური პრობლემა მაინც ყველას თანსდევს, ესე ადვილად არ უნდა ექცეოდნენ. ამას ჩვენ კი ვერ ვსაზღვრავთ, როგორ ვინ როდის რომელ გავლენის ქვეშ მოექცევა, მაგრამ როცა საფუძველი ოჯახში მყარია, როცა ურთიერთობები არის ღირებული ოჯახში, როცა იმ ბევრი უარყოფითი ემოციის გარდა არის ძალიან ძლიერი დადებითი კავშირი, იმ სირთულეებს ბავშვები გაცილებით ადვილად ლახავენ. მაგრამ როცა არეგულება სახში ის საყრდენი, როცა მის გულაჩუყებას არ დახვდება ისეთი თანადგომა, როცა მის ტკივილს არ შეეგებება ან დედა ან მამა ისეთი შეგნები და არ შეხვდებიან და კიდევ მას დაუწყებენ დადანაშაულებას და კიდე მასზე წამოვა აგრესია, ისინი მეტად იკეტებიან, მეტად ცილდებიან ამ ურთიერთობებს და ყველაზე რთული არის ის, რომ ისინი ძალიან დაუცველები არიან. მთავარი ვალდებულება ჩვენი არის ის, რომ შევძლოთ ისწავლონ მათ თავის დაცვა ნებისმიერ სიტუაციაში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ განცხადების მონაწილეობისათვის. მე მგონი მაყურებელმა ძალიან სასარგებლო და საინტერესო რჩევები მიიღო თქვენგან. ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ ყოველი ჩვენი გამოსვლა რაღაც ემოციას, რაღაცა ფიქს, რაღაც ზედმეტ კითხვებს უჩენდეს მაყურებელს, რომ დაფიქრდნენ უფრო მეტად. კი, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იყო. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ. ჩვენი განაცემა კი ამით დასრულდა. ჩემი სტუმარი იყო ბავშვთა ფსიქოლოგი ქალბატონი ირინა ნიკოლაიშვილი. მე კი ამით გემშვიდობებით ნახვამდის.